გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა. მე ვარ BMG-ს მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანდია. შეჩერებული ევროინტეგრაცია, ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაფუჭებული ურთიერთობები, სავიზო და ფინანსური სანქციები. კიდევ რა გაგრძელება შეიძლება მოხდეს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკას, საქართველოს საერთაშორისო იზოლაციის პოლიტიკური და ეკონომიკური კონტექსტის ანალიზში საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის გეოპოლიტიკური კვლევების ხელმძღვანელი დიპლომატი ვალერი ჩეჩელაშვილი დაგვეხმარება დღეს, თუმცა ვიდრე ინტერვიუს ავიწყებთ, ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაბრუნებული ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის კომენტარი მინდა მოვისმინოთ, რომელიც როგორც ნედგაზეთმა დაითვალა, პირველი პრემიერია, ვინც გაეროს ტრიბუნიდან ისე გამოვიდა რუსეთი არ ახსენა და რომელსაც ჯო ბაიდენის ტრადიციულ მიღებაზე მიწვევაც გაუქმეს. რაც შეეხება გაუქმებულ მიწვევას ახსამზე ხელის შემორთმევაზე, რომელიც იყო დაგეგმილი, ეს ყო რა ვიცი ერთგვარი ბავშვური ნაბიჯი. ამერიკის შეერთებული შტატები არის დიდი სახელმწიფო და გაბუტო არ არის ის, რაც შეშვენეს ამხელა. და რატომ გაგებუტოთ? ამხელა სახელმწიფოს ხო გაბუტო არ ვიცი, ეს ბავშვური საქციელია, რაც არ შეშვენეს. რაც შეეხება გლობალური ომის პარტიას აცხადებთ მათ. რაც შეეხება ამხელის შემორთმევას. რაც შეეხება ამხელის შემორთმევას. ერთი რამ უნდა იცოდეს საზოგადოებამ და გამოიტანოს დასკვნები, ამ ხელის შემორთმევას თუ ახსამს რაც იყო, ესრებოდა რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერი. რომელი? გითხარით რომელი? თქვენც უნდა ყოფილიყავით. ბაიდენმა მიიწვია ათეულობით ავტორიტარული სახელმწიფოს. და ამ ვინ არა, არიწევს ხოლმე და ამიტომ ჩვენ გვითხარით. სხვა ჩამოთვლი. გითხარით ავტორიტარულ რეჟიმებში ვინ მიიწვია? იქ მიწეული იყო 150-ზე მეტი სახელმწიფოს ლიდერი. საიდანაც დაახლოებით 9 არის ავტორიტარული, მათ შორის გაფორმებულად ავტორიტარული, კონსტიტუციურად არის ავტორიტარული. არც ერთი არ არის 9 ავტორიტარულია. თქვენც უნდა ყოფილიყავით. ბატონო ირაკლი, და თქვენ არ ხართ მათ შორის და თქვენი აზრი. ეს გეუბნები ავტორიტარულ ქვეყნებს იწვევენ და შენ გიუქმებენ. მეწვას ამაზე გამოიტანოს საზოგადოებამ დასკვნები. ვერ მოიწვევს ავტორიტარულ, ვერ ხვდებით რას გეუბნებით. რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერები არიან, საზოგადოებას ვესაუბრები. არიან იქ, საზოგადოებას ვესაუბრები. რამდენიმე ათეული ავტორიტარული სახელმწიფოს ლიდერს რო იწევ და უმასპინძლდები და საქართველოს უუქმებ იწევას, აქედან ხო საზოგადოება გამოიტანს დასკვნებს, რა თქმა უნდა გამოიტანს. მას შემდეგ რაც გაუფდა ბაიდენის ვახშამი, ერთად წავედით მათ შორის ბატონ დავით ალკალიანთან ერთად და ვივახშმეთ. ხოთაშორის მემდინარე კვირაში ირაკლი კობახიძის ნიუ-იორკში ვიზიტის პარალელურად მედიაში გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზეც, რომ ამერიკაში საქართველოს ელჩმა დავით ალკალიანმა თანამდებობა დატოვა, თუმცა დიპლომატმა ეს უარყო. ყოველთვის ვიყავით ჩემი ქვეყნის სამსახურში, თქვა ზალკალიანმა ქართულ მედიასთან და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობებზე საუბრისას. აღნიშნა, რომ სტრატეგიულ პარტნიორებს შორისაც არის ხოლმე გაუგებრობები, მაგრამ ამას სჭირდება ძალიან გულწრფელი დიალოგი, რისთვისაც ქართული მხარე მზადაა. მექნება ძალიან გულწრფელი საუბარი ჩვენს ამერიკელ მეგობრებთან, ესეც დავით ზალკალიანის სიტყვებია. რა შეხვედრები ჰქონდა ელჩს და ვისთან ან როდის ექნება არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, პრემიერი ისე დაბრუნდა საქართველოში ამერიკის შეერთებულ შტატებიდან. ქართულ დელეგაციას ამერიკის მთავრობის მაღალი თანამდებობის პირებთან შეხვედრა არ ჰქონია, რაზედაც დღეს კითხვები ირაკლი კობახიძესაც დაუსვეს. ის ირწმუნება, რომ თურმე სტრატეგიულ პარტნიორთან კომუნიკაციის პრობლემა მათ არ აქვთ. ჩვენ გვაქვს კომუნიკაციის საშუალება, თბილისში გამართა შეხვედრა, მათ შორის ელჩთან რამდენიმე დღის წინ ქონდა შეხვედრა. კომუნიკაციის პრობლემები ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ძალიან მკაფიოდ გაუზიარეთ გზავნილი ამერიკულ მხარეს და ეს გზავნილი მათ შორის საჯაროდაც გახდა ცნობილი, ხო? ჩვენ თქვით, რომ ასე არ უნდა გაგრძელდეს ურთიერთობები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს არსებული სტატუსკოს გადახედვა. რა გითხრეს ამერიკაში? ამერიკაში რა გითხრეს? ამერიკაში რა გითხრეს თქვენ ამის? ამერიკაში არის დამოკიდებული ამერიკულ ხარეს. რას გულისხმობს პრემიერი, როდესაც ამბობს, რომ შესაძლოა სტატუსკოს გადახედოს საქართველოს ხელისუფლებამ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის კონტექსში? ამასაც ვისაუბრებთ ჩვენს სტუმართან ერთად, საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის გეოპოლიტიკური კვლევების ხელმძღვანელი დიპლომატი ვალერი ჩეჩელაშვილი უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშვების ბატონ ვალერი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ინტერვიუ მინდა დავიწყო სწორედ ამ თემით, სტატუსკოს გადახედვა. დღეს
პირველად დაარუთქვამს ირაკლი ყობახიძეს ეს ამერიკაში წასვლამდე, როცა ელც შეხვდა რობინ დანიგანს, მაშინაც თქვა, რომ თუ სანქციებს დაემატება კიდევ ერთი ნაბიჯი, პოზიციების გადახედვაზე გვექნება მოგვიწევს პრინციპული მსჯელობა. მესმის რთული აოცნების და ბიძინა ივანიშვილის ქმედებების და განცხადებების ქცევის პროგნოზირება, მაგრამ რას შეიძლება გულისხმობდეს ოცნება, როცა ამბობს, რომ სტატუსკოს გადახედვაზე იფიქრა? Ну, первое, что батону Иракли марталия имаше, роდესაც амбопс, რომ საზოგადოებრივი დასწრები უნდა გამოიტანოს ამ ყოველივედან, რაც ჩვენ ამ კვირაში ვიხილეთ და მე ვფიქრობ საზოგადოება ამ დასწრებს გამოიტანს. Да, ისე ჩემ დაახლოებით 20-წლიანი дипломатиური გამოცდილება მაქვს მე დაგროვებული და სულ ვცდილობდი ამ დღეებში გამეხსენებინა თუ იყო საერთოდ ამისთანა კაზუსი дипломатиაში, რომ მოწეული სიიდან ამოეღოთ მთავრობის მეტაური და ამისთანა მე ვერ გავიხსენე. Верц пират გამოცდილებაში ვერ გავიხსენე და верц ვერანაირ სახელმძღვანელოში дипломатиური. Амитом შეიძლება ბატონ ირაკლის მიულოცოთ, ჩვენ ის შევიდა, ასე ვთქვათ, ისტორიაში дипломатиის როგორც პირველი მთავრობის თავმჯდომარე, რომელიც იყო მიწვეული ოფიციალურ მიღებაზე ამერიკის შეერთებული შტატების და შემდეგ ის იქიდან ამოიღეს. და ახლა რატო ამოიღეს იქიდან? ხო, ბავშვური საქციელი იყო პრემიერმა, მაგრამ რაჟისტი იყო. ბავშვური საქციელი იყო, მაგრამ ეს ერთ ადამიანზე დამოკიდებული არ არის ეს საქციელი. საერთოდ დიპლომატიაში, ალბათ ბატონმა ირაკლიმაც იცის, რომ დაახლოებით 3 კვირით ერთ თვითადრე დგება ეს სიები მიწვეული სტუმრების. Да ეს იმ სიაში ბატონი ირაკლი იყო და შემდეგ რაღაცა მოხდა, რის გამოც ის ამ სიიდან ამოიღეს და მე მახსენდება ორი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რაც მოხდა და რასაც შეეძლო ემოქმედა ამ გადაწყვეტილებაზე ამერიკელების. პირველი, ეს არის ანტიკორუფციული ბიუროს თავდასხმა სამოქალაქო ორგანიზაციებზე და არასამთავრობოებზე, გულისხმობ გამჭვირვალობა, საერთაშორისო გამჭვირვალობას და სამოქალაქო მოძრაობას ხმა მიეცი ევროპას და მეორე, ის უხეში დიპლომატიური შეცდომა, რომელიც პრემიერ-მინისტრმა დაუშვა ამერიკის ელჩთან შეხვედრის დროს. იმიტომ რომ როგორც იყო ის გაშუქებული, ხო? ეს იყო თავისი შინაარსი და თავისი დიპლომატიური ფორმით ძალიან უხეში შეცდომა და სადღაც რაღაც მცდელობები დამცირების ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი რაღაც მუქარის ტონი და ასე შემდეგ და რის გამოც მოხდა ის რაც მოხდა. ეხლა ამ ბოლო განცხადებიდან ჩანს, რომ ბატონმა ირაკლი მაგიდან დასკვნები ვერ გამოიტანა და იგივე მუქარის ტონით ელაპარაკება ამერიკის შეერთებულ შტატებს და ეხლა როცაც ვფიქრობთ იმაზე, რა არის ჩვენ ახლა მაგალითად ამერიკის ჯარის წვრთნის და აღჭურვის პროგრამა არ დაგვიფინანსებია. ამერიკისთვის იქ რაღაც ჰუმანიტარული დახმარება ხორბალი არ გაგვიგზავნია. ხო, ჰეპატიტის პროგრამა ამ დალოცულებს ნათესავები მაინც არა ყავთ ვინმე, ვინც გადაარჩინა ამერიკის ამ აბსოლუტურად უნიკალურმა პროგრამამ, რომელიც ამერიკელ გადამხდელებს გადასახადების ასეულობით მილიონი დოლარი დაუჭირდა. მე ვიცი შემთხვევები, როდესაც ჩვენი მეზობლები სომეხი და აზერბაიჯან მოქალაქეები იღებდნენ საქართველოს მოქალაქეობას იმისთვის, რომ ამ პროგრამაში მონაწილეობა მიეღოთ, ხო? ამიტომ ეს არის ძალიან უმადური, არადიპლომატიური და რაც მთავარია, ძალიან სახიფათო თამაშები სტრატეგიულ მთავარ პარტნიორთან, იმიტომ რომ რეალობაში ჩვენი უსაფრთხოების ხარისხი, ჩვენი დაცულობა, არაღიარების პოლიტიკა, საერთოდ ჩვენი წონა საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში, გლობალურში თუ რეგიონალურში, არის დამოკიდებული ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ჩვენი ურთიერთობების ხარისხზე. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი. სხვათა შორის იქ გამოსვლაში ბატონმა ირაკლიმ ბრძანა, რომ საქართველო იმსახურებს იმას, რომ იყოს მშვიდობიანი, სტაბილური, განვითარებული ქვეყანა და სწორია და შემდეგ დაამატა, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ. ეხლა ისმის კითხვა, ანუ ვინ არის ეს სტრატეგიული პარტნიორი? ბაიდენთან შეხვედრა გაუქმდა, არ მიიწვიეს. ბორელი რაინით ლაპარაკობს, ჯერ ერთი გავიხსენოთ, აქ ჩამოსვლა ბატონი ბორელის და ის მცდელობა რომ აეხსნა და სხვათა შორის საერთოდ ბრიუსელის და განსაკუთრებით ვაშინგტონის ძალიან მოთმინებით თილობდნენ თვეების, წლების განმავლობაში ახსნას, რომ რა არ არის სწორი, რატო უთხრის ეს, ასე ვთქვათ, რუსული კანონი და ასე შემდეგ, არაფერი ყურად, ესე იგი, და ესე იგი ამ ყველაფერშია სერიოზული წვლილი აქვს შეტანილი თვითონ ბატონ ირაკლისაც, ხო, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და ამის, ასე ვთქვათ, დაგვიგვიგვინება მოხდა
ესე იგი იქ და სტატუსკოს გადახედვა რა შეიძლება ველოდოთ? შეიძლება ეს იყოს თქვა ამ დღეების განმავლობაში იყოს სხვადასხვა ვერსიები, რომ მათ შორის ამერიკიდან ელჩი გამოიწვიონ, ან საერთოდაც სტრატეგიული პარტნიორობის ამ სტატუსს გადახედონ. მე ფიქრობ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. ახლა არაფერც არ არის გასაკვირი. რა ახლა ჩვენ როდესაც ესე იგი ვაანალიზებთ ამ დინამიკას ქართული ოცნების პოზიციის, ხომ? სულ ფიქრობთ, რომ ამაზე უარესი უკვე რა უნდა მოხდეს? ეს ვიფიქრე ჩვენ 29 აპრილს, როდესაც საპატიო თავმჯდომარე გამოვიდა თბილისში ამ საქართველოსთან საგანგებოდ ჩამოყვანილ ჩვენ თანამემამულეებს რომ მიმართა. ხო, შემდეგ იყო ეს კანონი, შემდეგ იყო ეს გორის ისა რომელმაც შეძრა მთლიანად მთელი ასე თქვა საქმე. შემდეგ არის ეს ელჩთან ეს შემდეგ ანტიკორუფციის, ანუ ეხლა რო ვფიქრობ, შეიძლება პრინციპში ნებისმიერი რამე მოხდეს, მაგრამ აი საკუთრივ ამერიკელებთან ურთიერთობების ფორმატში მე ვერ ვხედავ ვერანაირ ბერკეტს. ხო, კი ბატონო, შეიძლება ზალკალიანი გამოიწვიოს. ესე პრინციპში იქ ეხლა ზალკალიანი იქნება თუ არ იქნება, დიდი მნიშვნელობა დიპლომატიური ტექნოლოგიის თვალსაზრისით არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეხლა ბატონმა ელჩმა ბრძანა, რომ მე მექნება შეხვედრები ამერიკელთან. კი ბატონო, მაგრამ სენატში და კონგრესში არც ერთ განხილვაზე ზალკალიანი არ მისულა. როდესაც საქართველოს ეს არის დიპლომატიის ანაბანა, სადაც ჩენი ქვეყნის საკითხი განიხილება, მითუმეტეს კონგრესში, იქ უნდა მიხვიდე და შენ თუ გჯერა, რომ შენი პოზიციის დასაცავად შენ გაქვს მყარი დიპლომატიური არგუმენტების რაღაც სისტემა, ხო? შენ იქ უნდა შეხვიდე, ასე ვთქვა, დიალოგში, მითუმეტეს სტრატეგიულ პარტნიორთან, თუ რა თქმა უნდა შენი და მისი ფასეულობათა სისტემა ერთმანეთთან არის თანხვედრაში და მაშინ გამოძებნი საერთოს, მაგრამ ეს არის პრობლემა, რომ ეს ფასეულობათა სისტემა და პრინციპები თანამშრომლობის ერთმანეთთან აცთენილია დღეს საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების. ამიტომაც ვერ მიდის იქ ელჩი და ვერაფერს, ანუ ვერაწვდეს იქ და ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ ბატონი პრემიერ-მინისტრის საყვედურები არაცხდებოდა ელჩს. ეხლა იმიტომ რომ იმ პოლიტიკას რომელსაც აქ აყალიბებს ბატონი ირაკლი, ეს პოლიტიკა იქ ვერ არის გამაგრებული და უზრუნველყოფილი ჩვენ პარტნიორებთან ვაშინგტონში. რატომ? იმიტომ რომ სუსტი არგუმენტებია და იმიტომ რომ პოზიცია მცარე. მე ვფიქრობ პოზიცია მცდარი. მეტერნიხი რო ყოფილიყო იქ ზალკალიანის მაგიროთ, ის ვერაფერს ვერ გააკეთებდა. მაგრამ პასუხისგებლობა მაინც არის აქ. მიყვართ თუ არა აი ამ პოლიტიკას, ოცნების პოლიტიკას საქართველოს საერთაშორისო იზოლაციისკენ და რა ფასის გადახდა შეიძლება მოგვიწიოს ქართულ ხალხს, თითოეულ მოქალაქეს, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკურ კონტექსში, ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვა ეკონომიკაში ხები იმ ჯოყურებს ყველა მონაცემს და ჯერ თითქოს არაფერი ეტყობა და რაღაცა შვიდად ვართ რიცხვებში, მაგრამ გრძელვადი ამ პერსპექტივაში, როდესაც ამერიკასთან ასეთი ურთიერთობა გვაქვს, ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია, საერთაშორისო იზოლაციისკენ მიყავთ ქვეყანა ვის ამრჩებით? იცით რა, ახლა შეიძლება ჩვენ ვიდაოთ იმაზე, ჩვენ მივდივართ საერთაშორისო იზოლაციისკენ, თუ უკვე ვართ საერთაშორისო იზოლაციაში. ან ღირსებით მივდივართ. ან ღირსებით მივდივართ. თუ გამართულ, ასე ვთქვა, ზურ გამართულები და თუ ამაყად და ისე მივდივართ, თუ როგორ მივდივართ და საერთოდ ევროკავშირის ეს საერთაშორისო ესეც თავისთავში მოიცავს წინააღმდეგობას, ქართული ოცნების ეს ნარატივი. ანუ რა არის, ხო, თავის სლოგანი, რომ ღირსებით კეთილდღეობით მშვიდობით ევროპისკენ, ხო? ანუ ევროპისკენ თავი და ხო, კიდევ ერთი ბატონმა ირაკლიმ თქვა, რომ 2030-ში ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის წევრები, ხო? ძალიან კარგი თუ მას ეს გულწრფელა თუნდა, მაგრამ მე ვისაც გინდა მივცემ გარანტიას თქვენც და მაყურებელს ყველას. თუ ეხლა 26 ოქტომბერს რამენარეთ ისე მოხერხდა, რომ ქართულმა უცნებამ შეინარჩუნა ხელისუფლება, სრულ გარანტიას ვიძლევი, რომ არც 2030-ში, არა 2030, 2028-ში კიდე არჩევნები იქნება. მოკლედ 2030-ში ჩვენ ამდილად არ ვიქნებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა და უფრო მეტიც. თქვენ ბძანეთ, აი სად შეიძლება ჩვენ შევიდეთ, ხო? ეხლა ჩვენ თითქოს და გვაქვს რაღაც მოჩვენებითი ეკონომიკური კეთილდღეობა. საბანკო სისტემა გამართულად მუშაობს, რაღაც შიდა ეროვნული პროდუქტის ზრდა გვაქვს დაფიქსირებული, ხო? გადმურიცხვები მოდის საზღვარგარეთიდან, შემოდის. Ну, სრული კატასტროფაა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით, მაგრამ ეს იფარება ტურიზმის შემოსავლით და ასე შემდეგ.
თუ ჩვენ გონია რომ 26 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ ამ მდგომარეობას შევინარჩუნებთ იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება დაჩა ხელისუფლებას ეს არის ძლიერი შეცდომა. იმიტომ რომ ეს ჩვენი კეთილდღეობა არის იმაზე დამყარებული რომ ჩვენ ავართ განსაკუთრებით საფინანსო და საბანკო ნაწილში საერთაშორისო ცივილიზებული სამყაროს ინტეგრალური ანუ განუყოფელი ნაწილი და ამაზეა ჩვენი ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ ჩვენ პოსტსაბჭოთა პოსტტოტალიტარულ სივრცეში ბალტიის ქვეყნების გარდა ყველაზე მდგრადათავარ და უკეთესად და სხვათა შორის ახლა მიუხედავად იმისა რომ ბევრი პროგრამები შეჩერდა მაინც გრძელდება რაღაც კრედიტების გამოყოფა რაღაც ნუ იმიტომ რომ ადრე იყო მაგალითად ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა გამოყო 300 თუ 250 მილიონი ევრო თბილისი წითელი ხიდის ავტობანის მშენებლობისთვის გერმანიის KfW-მ გამოყო კრედიტი თბილისის წყლის მომარაგების სისტემისთვის. თუმცა ეს არის ის პროექტები და ის დაფინანსებები, რაზეც შეთანხმება მიღწეული იყო და სხვადასხვა მთავრობის ეკონომიკურ გუნდში, განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტროში, როცა დაგვისვამს ეს კითხვა, მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი კაკაურიძე ასე პასუხობს ხოლმე, რომ რაზეც შეთანხმება მიღწეულია, ის თანხები მოვა და იმედია, სანამ ახალი დაიწყება ურთიერთობებს, ასე ვთქვათ, დავალაგებთ და მოვაგვარებთ. აი ძალიან სწორი შეფასება სხვადასხვა მინისტრის პირველი მოადგილის, იმიტომ რომ ამაშია მთელი პრობლემა რა, რომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ ეს რესურსი ამ ურთიერთობების გამოსწორების არის მთლიანად ამ ყოველ შემთხვევაში ბატონ ირაკლის ნამდვილად მთლიანად ამოწურული, ამისთანა ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების შემდეგ ის რომ მას ვინმე სერიოზულად დაელაპარაკოს ამერიკის შეერთებულ შტატებში ან ევროპაში არის პრაქტიკულად გამორიცხული. კარგია რომ ფინანსთა მინისტრის პირველ მოადგილეს ამის იმედი აქვს, მაგრამ თუ უნდა საკუთარი იმედების გამართლება 26 ოქტომბერს მანაც უნდა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. ნახოთ, საინტერესო იქნება. სად მივდივართ თუ არ იქნა ცვლილებები აი ამ პოლიტიკით გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენს ეკონომიკას რა ემუქრება და ასევე მინდა ვისაუბროთ სანქციების ნაკადი დაძრულია ჯერჯერობით სავიზო, საფინანსო პერსონალიების მიმართ, მაგრამ აი თუ ხელისუფლებაში ისევ დარჩა ქართული ოცნება, რას ნიშნავს? ყავდეს სანქცირებული დეპუტატი თუ მთავრობის წევრი? Ну, ეს არ არის მხოლოდ დეპუტატი ან მთავრობის წევრი, ეს იქნება ბიზნეს ნაწილიც. გარკვეული, ანუ ეს ხალხი რომელიც იქნება დასანქცირებული, არ იქნება ცალკე აღებული პიროვნებები. ეს არის ხალხი, რომელსაც სერიოზული გავლენა აქვს საერთოდ ეკონომიკურ ცხოვრებაზე. შესაბამისად ის სანქციები, რომელიც დაეკისრება ამ ადამიანებს, აუცილებლად აისახება ეკონომიკაზე. ეს მიკროეკონომიკის დონეზე, მაკროეკონომიკურ დონეზე ჩვენ სისტემურ დახმარებებს ჩამოვცილდებით ჩვენი მთავარი პარტნიორებიდან. ეს არის მსოფლიო ბანკის ჯგუფი, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ესე იგი ევროპის რეკონსტრუქცია და საინვესტიციო ბანკი და აზიის განვითარების ყველა შესაბამისად ჩვენ ვეღარ მოვიზიდავთ ისედაც დაბალ ნიშნულზე გვაქვს პირდაპირ ინვესტიციების შემოსვლა. საერთოდ ვეღარ შემოვა ეს პირდაპირ ინვესტიციები. ამის გარდა გაუქმდება ჩვენი უვიზო რეჟიმი ევროკავშირთან. ხო შეიძლება კანდიდატის სტატუსი დადეს კითხვის ნიშნის ქვეშ, ანუ ეს კეთილდღეობა, რაზეც ის პრინციპები, რაზეც ის ბურჟი, ის საფუძველი ფუნდამენტი, რაზეც არის ჩვენი კეთილდღეობა დაფუძნებული დღეს, გამოგვეცლება და სრული კოლაფსი იქნება. ეხლა ამას შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი ხო კი ბატონო, მაგრამ რუსეთი და რაღაცა დაგვეხმარება და ასე შემდეგ. ხო, შეიძლება 1-2 მილიარდი რაღაც შეღავათენი კრედიტი ამის ფონზე შემდეგ მოითხოვოს მართლმა პარტიამ და მიიღოს, მაგრამ ეს მდგომარეობა მე ძალიან კარგად მახსოვს 2013-ში მე უკრაინაში მუშაობდი. მაშინ ზუსტად ეს მდგომარეობა იყო, როდესაც იანუკოვიჩმა ვარი თქვა ავსტრიების ხელშეკრულების ხელმოწერაზე. სანაცვლოდ რუსეთმა შესთავაზა 9 მილიარდი, სამი უმალვე გადაუხადა, მაგრამ ამან ვერც იანუკოვიჩს და ვერც უკრაინას ვერ უშველა. ეხლა დღეს რუსეთი საერთოდ არის თვითონ ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ეხლა ნუ მაგალითად, ხო? რეფინანსირების განაკვეთი ჩვენთან რო 8%-ია ცენტრალური ბანკის, იქ არის 19%. და ორ თვეში 20%-ამდე გაიზრდება. ეს ნიშნავს, რომ 29%, 30%-ია სამოქალაქო სექტორში, ასე ვთქვათ, ისა, რა ქვია, კრედიტებზე ღირებულება. ეს ნიშნავს პრაქტიკულად ეკონომიკის ყვლელობას. ამავდროულად უზარმაზარი თანხები და მომავალ წელს ეს არის 150 მილიარდი დოლარი,
მიდის სამხედრო მრეწველობაზე. ხო და ესე იგი ნახეთ რა გამოდის, რომ ბოლო 2 წელიწადში ამის ხარჯზე ფულადი მასა გაიზარდა 150%-ით და ეკონომიკა სამხედრო ასე თქვა დარგების ხარჯზე გაიზარდა მხოლოდ 5%-ით. ხედავთ რამხელა საინფლაციო წნეხია ეკონომიკაზე და ამას ვერანაირი 19-20% და შემდგომის და რეფინანსების ვერ უშველის და ის დისპროპორციები რომელიც ყოველთვის ახასიათებდა რუსეთის ეკონომიკას ახლა ხდება ნუ ძალიან ძალიან სახიფათო ხარჯში გადადის და ნუ ვერანაირი რესურსი გადარჩენის აი 25 წელი იქნება ძალიან რთული რუსეთის ეკონომიკისთვის და ახლა ვინმეს იმის იმედი თუ აკრო ჩვენ ისე ახლა პოლიტიკურ ტექსტებზე აღარ ვამბობ იმიტომ რომ ვინ არის და რა არის რუსეთი და რო არის დამპყრობელი და რო არის ბარბაროსის სახელმწიფო ეკონომიკურადაც არ არის მდგომარეობაში ეკონომიკურად ვინმეს თუ იმის იმედი აკრო ამ რუსეთთან და რაღაცა და ჩვენ აბსოლუტური კოლაფსი იქნება არანაირი და რატო უნდა გქონდეს აგერ არის ევროკავშირი თავისი მდგრადი ეკონომიკური სისტემით თავისი ასე ვთქვათ კარგად ჩამოყალიბებული პოლიტიკით მეგობრული საქართველოს მიმართ რომელიც ყველაფერი კონკრეტული მოგცა გეგმა ხო 9 პუნქტიანი გააკეთე 9 პუნქტი გაგიხსნით მოლაპარაკებებს გახდებით წევრი ну ძალა უფლების შენარჩუნებისთვის იქცევა ქართული ოცნება მხოლოდ ეს მიზანი ხო ეხლა რა მხოლოდ ეს არის მე არა მე ვფიქრობ რომ ეს არის ძირითადი შეიძლება თანხვედრაში რაღაც სხვა მიზნებით მაგრამ ძირითადი არის ეს ნაბიჯები ეხმარება მას როგორ ფიქრობთ რომ 26 ოქტომბერს უფრო მეტმა იცით რა შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ ეხმარება შეიძლება არის რაღაც ტექნოლოგიური რაღაც პოლიტექნოლოგიების პოლიტტექნოლოგების რაღაც ჯგუფი ხო საიდანაც ჩამოყვანილი რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ და რომელიც რატომღაც ფიქრობენ რომ ამისთანა გზავნილებით ქართული ოცნება მოახერხებს საკუთარი ამურჩელობის კონსოლიდაციას მე ვფიქრობ რომ ეს არის სერიოზული შეცდომები იმიტომ რომ რაც მოხდა გორში ხო რაც მოხდა ნიუ-იორკში ეხლა ეს ნამდვილად იცით რა შეასახმე აი მე მესმის რომ არის რაღაც ნაწილი ამომრჩევლის რომელიც არის რკინისებური ასე ვთქვათ ქართული ოცნების ამომრჩევლი ხო მაგრამ არის ხალხი რომელიც ასე ვთქვათ გულწრფელად უჭერდა მხარს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ეს ეგონა პროევროპული, პროდასავლური ძალა და სწამდა რომ იმას მიყავს მართლა დასავლეთისკენ და ევროპისკენ საქართველო, მაგრამ ახლა ეს ხალხი თავის თავს უსვამს კითხვებს, რომელზეც პასუხები არ არის. და მე ვფიქრობ ეს არის ძალიან სერიოზული ელექტორალური ხიფათი ოცნებისთვის, მაგრამ ამოდროულად თან ჩანს რომ არანაირი დასკვნებს არაკეთებენ და გაკვეთილებს არ სწავლობენ და ну კი ბატონო ალბათ ჩვენ დავინახავთ კიდევ უფრო უხეშ შეცდომებს მომავალ ერთ თვეში და ხო აი მომავალ ერთ თვემდე დაანონსებული არის ასევე და ბევრი საუბარი იყო ამ კვირაში ანალიტიკოსების მხრიდან რომ შემთხვევითი არ იყო რომ ამერიკის ხმამ გაავრცელა ინფორმაცია რომ სანქციების პაკეტი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგაც უკვე დევს მაგიდაზე რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ან როდი შეიძლება ამერიკამ ეს სანქციები ამოქმედოს ისევ და ისევ ოცნების ქმედებებზე და მოკიდებული ეს იქნება არჩევნებ ამდე თუ არჩევნების შემდეგ და რა იქნება უფრო კარგი საქართველოსთვის ალბათ სანქცირება არავისი საბოლოო ჯამში არ გვადგება ფართო სურათში მოქალაქეებსაც მაგრამ ამერიკის ხმარი ძალიან სერიოზული საინფორმაციო რესურსი ხომ და ის რომ ინფორმაციამ გამოჟონა ნუ ეს არის ერთი გამოჟონვა ინფორმაციის ჯერ დადასტურებულად ჩვენ არ ვიცით არც ტექსტი არც სტრუქტურა ამ სანქციების არც მათი სიხისტე და ასე შემდეგ მაგრამ თვითონ ეს ფორმა, ლექსიკა და როგორ გაჟონა, როგორ მოხდა, მეტყველებს იმაზე, რომ ეს არის ნუ დადასტურებული პრაქტიკულად ძალიან სერიოზული ინფორმაცია. რატო გამოჟონა ეს და რატო პირდაპირ სანქციები არ დააწესეს? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ბოლო მანევრის რესურსი, რომელიც დაუტოვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ქართულ ოცნებას და პირველ რიგში ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეს და ესე იგი ამ რესურსს უნდა შესაბამისად გამოყენება სუნთლად ას კოლაფსში როარ ჩავარდეს ხო მართველი პარტია და ამას ეხლა დღევანდელი განცხადებებით მაგალითად ბატონ ირაკლი ყობახიძე ნამდვილად არ უწყობს ხელს ხო და აქედან გამომდინარე რაც უფრო ხშირად გამოიმეორებს ბატონ ირაკლი იმას რომ აი ჩვენ გადავხედავთ ამას ვიზამ და იმას მით უფრო დიდი ალბათობით ეს სანქციები იქნება გამოცხადებული ვიდრე არჩევნებამდე. ვიდრე არჩევნებამდე. ნახოთ. ცოტა დრო გრჩება და როგორც დიპლომატს ასევე მინდა გკითხოთ საქართველოს დიპლომატიურ კორპუსზე, მე მახსოვს რუსული კანონის მიღებამდეც
ყოფილმა ელჩებმა ერთობლივად მოუწოდეთ მოქმედ კოლეგებს, რომ შეეტანათ თავისი წვლილი ამ პროცესში, რომ რაღაცნაირად გაჩერებულიყო, მაგრამ ნახეთ რეალობა და ხედავთ სადაც ვართ. დავით ზალკალიანმა, როცა ამ კვირაში გავრცელდა მისი გადადგომის შესახებ ინფორმაცია, თქვა, რომ მე სულ ვიყავი საქართველოს ჩემი ქვეყნის სამსახურშიო. აი დღეს ვის სამსახურში არიან? ხო, აიცით რა, მე 30 წელი გავატარე დაახლოებით, ნუ აქტიურ კარიერულ დიპლომატიაში და პრაქტიკულად ძალიან ბევრს ვიცნობ. თუმცა ბევრი ახალი სახეც არის, რომელზეც მე წარმოდგენა არ მაქვს და ეს ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული საკითხი, იმიტომ რომ ეს ჩემი კოლეგები არიან ესენი და მე მესმის ის სირთულეები, რომლის წინაშეც ახლა ესენი დადგნენ ჩემი კოლეგები. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ არის დრო, როდესაც კომპრომისები, ანუ საკუთარ პრინციპებთან უკვე არის შეუძლებელი, ხო? და ყველამ უნდა მიიღოს საკუთარი გადაწყვეტილება და ეხლა მე არ მინდა არავის ჭკუა ვასწავლო, ხო? მაგრამ ნუ ყველამ თავის გულში ჩაიხედოს და მიიღოს გადაწყვეტილება იმ პრინციპების და იმ მიდგომების შესაბამისად, რადგან ჩვენ ყველანი ერთად ვაშენებდით ამ სამინისტროს, ხო? და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო მოწინავე ინსტიტუტი საქართველოში, თავისი ხედვებით, თავისი პროევროპულობით, თავისი პროგრესულობით და ეს ხვათაშორის გამონაკლისი არ არის. ყველა ქვეყანაში პრაქტიკულად ესეა, იმიტომ რომ ბუნებრივად საგარეო საქმეთა სამინისტროს ინსტიტუტი, რომელსაც აქვს შეხება უცხო გარემოსთან და ეს ჰორიზონტებს უფრო ფართედ აფასებს და ხედავს. მაგრამ ყველამ უნდა მიიღოს საკუთარი გადაწყვეტილება და თუ ბატონი ელჩი ფიქრობს იმას, რომ ის ყოველთვის ემსახურებოდა საკუთარ ქვეყანას, ხო, იყო თუ წარსულში ამბობს, არ ვიცი, მაგრამ ნუ რეალურად დღევანდელი ჩვენი ურთიერთობების ხარისხი ამერიკელ შეერთებულ შტატებთან როგორც მინიმუმ მეტყველებს იმაზე, რომ ის ჯერონის თავის ვალდებულებებს ვერ ასრულებს. და ახლა ეს მე სულად არ ვაკნინებ მის პროფესიონალურ ღირსებებს და გამოცდილებას და ცოდნას, მაგრამ ან ის რომ საფუძველში არის მცდარი პოზიცია, რომლის დაცვასაც მას ავალებენ. ხო და აქედან გამომდინარე თვითონ უნდა გაგვიმარტოს როგორია მისი მიდგომები და ზოგადად რა თქმა უნდა ითქვის, რომ მე ყოველთვის ვემსახურებოდი ამას ითქვის ნებისმიერი ადამიანი. მაგრამ ეს უნდა იყოს გამყარებული რაღაც არგუმენტები და უფრო რაღაც ნუ კონკრეტული გზამილები. ფაქტია ჯერჯერობით თითქმის ყველა ელჩი 1-2-ის გარდა ადგილზე არიან. Ну, фактия, რომ ეს ასეა. Ну, რა შემიძლია ამაზე ვთქვა? არ დაგისვამთ მეკითხვას ამაზე, რა გჭირდება განვითარებისთვის ქვეყანას? ხედავთ დღეს რა სიტუაციაშიც ვართ? არჩევნები არის რაღაცნაირი იმედი, ხო, და რეფერენდუმიც ამიტომ ეს არის იმედი, ეს არის რეფერენდუმი, ამას ხვათაშორის ქართული ოცნებაც არ უარყოფს. და ისიც მოუხმობს ყველას, რომ მივიდნენ ძალიან ძალიან სწორია, ქუძე კაცი, დიახ, ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე. ვინც დღეს ამბობს, რომ მე ქართულ ოცნებას უჭერ მხარს და ისინიც უნდა მივიდნენ, უბრალოდ ატომღაც მე ვფიქრობ, რომ ის ხალხი, რომელიც საუბრობს ღიად, რომ აი მე უჭერ მხარს, ჯერთი არის კატეგორია მთელი, მაგალითად საჯარო მოხელეები, ხო, რომლებიც ხა რაც არ უნდა გითხო, ყოველთვის იტყვიან, რომ მე უჭერ მხარს ქართულ ოცნებას, ისევე როგორც 2012-ში საჯარო მოხელეები ყველანი პრაქტიკულად ამბობდნენ, რომ მე უჭერ მხარს ნაციონალურ მოძრაობას. მაგრამ რეალურად საარჩევნო უბნებზე რომ მივიდნენ, რა შედეგი დადგა, ნახეთ. ამიტომ რაც თავარია ყველანი ერთად არჩევნებზე, მე ვფიქრობ, თუ 70%-ზე მეტი ამომრჩეველი მივიდა არჩევნებზე, ეს პრაქტიკულად ნიშნავს გარდაუვლად დაახლოებით 65-70%-ით ოპოზიციის გამარჯვებას და შემდეგ გვექნება აუარებელი საქმე. ანუ შიგნით ანუ ამ კანონების გაუქმება, ამ აგენტების კანონების 9 პუნქტი კონკრეტული გეგმა გვაქვს ჩვენ მოცემული ევროკავშირიდან. თავარია ნება და მეგობრები, ნება, სურვილი და მეგობრები გვყავს, რაც თავარია. ბალტიელები, პოლონელები, რუმინელები, დღესაც ელჩები ისე გულშემატკივრობენ, აი რო ვესაუბრები, ისე გულიტკივად საქართველოსზე, რომ მე ვფიქრობ, ძალიან სწრაფად შეიძლება რაღაც სერიოზული რეპუტაცია სწრაფად აღვიდგენთ თუ ცვლილებები. კი, აუცილებლად უბრალოდ უნდა ჩვენი აი არსებული რესურსის, ადამიანური რესურსის მობილიზება, იმიტომ რომ არის ხალხი ქვეყანაში, რომელსაც აქვს შესაბამისი ავტორიტეტი და რეპუტაცია საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში. მათ კარგად იცნობენ, ასე ვთქვათ, მისი სიტყვების ჯერად და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე თვეში რადიკალურად შეიძლება ვითარების გამოსწორება, მაგრამ
უპირველეს ყოვლისა ჩვენ არჩევნებზე უნდა შესაბამისად აქტიურად მივიღოთ ჩვენი გადაწყვეტილება. ახლა ქართული ხალხის მოედანზე. წერტილი რას უნდა დაესვას საქართველოში? წერტილი უნდა დაესვას დეზინფორმაციის პოლიტიკას, ანტიევროპულ პოლიტიკას, ტყუილებს, დაპირისპირებას, კორუფციას და ასე ვთქვათ საკუთარი პარტიული პოლიტიკური ინტერესების წინ ქვეყნის ინტერესებზე წინ დაყენებას. მათ ყველანი უნდა ვიყოთ პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეები და პატრიოტები წერტილი. მადლობა დიდი საინტერესო ინტერვიუსთვის. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის გეოპოლიტიკური კვლევების ხელმძღვანელი ვალერი ჩეჩელაშვილი. მეორ შაბათამდე გემშვიდობით.